por delante. ¡Paulo, corazón! ¡Set fue a Bauchevo! ¡Nico, amo, dide! ¡Amo, diverge, ya vegre! Rogoria, setfa, bato Nikolos. Setfa, arit ძალიან ცივილად მაუნდა და მარიამ იმჩინება უკვე. Და მე პირიქით მინდა რომ დავსვენო. Სუსველი ხარ, მოდი. Მაინ სველი ვარ და გავარ რა. Ამოდი დე. აფშეფიდეი. Nikolos. Აგარ არის setfa.